ზაფხული ნაყინთან ერთად დასვენებასთან ასოცირდება და რასაკვირველია არ შეიძლება არ ვახსენოთ ბანაკები, ვინც ერთხელ მაინც ყოფილა ბანაკში დარწმუნებული, რომ მთელი ცხოვრება ახსოვს ის თავგადასავლების ახალი მეგობრები, რომელიც იქ გაიჩინა და რომელიც აუცილებელია ბავშვის როგორც მოსწავლის, ისე სტუდენტის რაღაცა მნიშვნელოვნად ჩამოყალიბებაში. სწორედ ბანაკებზე ვისაუბრებთ, იმ არაჩვეულებრივ ადგილებზე, რომელიც არის ანაკლიაში, შაორზე, ჩემო ბატონო, ბაკურიანში, მანავში, ქუთაისში და როგორ უნდა მოხვდეთ და როგორ უნდა დავრეგისტრირდეთ ამის შესახებ ვაგრძელებ ჩვენ სტუმრებთან ერთად საუბარს. ჩვენი სტუმრები არიან განათლების მინისტრის მოადგილე ბატონი თემურაზ მურგულია და ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი გიგა გაბელაია. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, გამარჯობა. ვიდრე საუბარს დავიწყებ, ნიკოლოზ მაკი ჩამოთვალა რამდენიმე ადგილი ბანკის, მე უბრალოდ მაყურებლისთვის კიდევ ერთხელ ამოვიკითხავ, მომავლის ბანაკი ანაკლია, შაორის სამთო სათხილამურო სპორტის ბანაკი ბაკურიანი, სპორტულ შემეცნებითი საზაფხულო ბანაკი მანავი, რობოტექნიკის საზაფხულო ბანაკი ქუთაისი, ევროპული სკოლის საზაფხულო ბანაკი 2018 საქართველო, რომელსაც ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრი ევროკავშირთან ერთად ახორციელებს. პირველ რიგში ალბათ ძალიან სწორი და ლოგიკური კითხვა გამიჩნდა, როგორც ჩანს ამ ბანაკებმა პროფილი კი არ შეიცვალეს, უბრალოდ უფრო მეტად მოეხმარებიან ბავშვებს განვითარებაში, ხო? მოდი ბატონო. სამწუხაროდ მნიშვნელოვანი კომპონენტი გამორჩა ნიკოს, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო არის. განათლებისა და მეცნიერება არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია და ამას მხოლოდ იმიტომ უსვევს ყას, რომ ჩვენ ამ ბანაკებში გვექნება შემეცნების და მეცნიერების სრულიად ახალი მიმართულება და ეს არის ზუსტად ის სიახლე, რომელიც დახვდებათ ჩვენს ახალგაზრდებს ამ თანამედროვე ბანაკში. რობოტექნიკის საზაფხულო ბანაკი ქუთაისში. მაგალითად ერთ-ერთი მიმართულება არის რობოტექნიკა. დღეს არავისთვის გასაკვირი არ არის, რომ ზოგადად ეს მიმართულება ძალიან აქტუალურია. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი ახალგაზრდები ეზიარონ რობოტექნიკას და ზოგადად ინჟინერინგის მიმართულებებს, ამიტომ ერთ-ერთი ბანაკი, სადაც ყველაზე ესეთი ამ მიმართულებით აქტიური ბავშვები მოხდებიან, იქნება უაღრესად საინტერესო. მე დარწმუნებული ვარ, რომ როდესაც დაბრუნდებიან, მათ კიდევ მოუნდებათ არა მარტო ამ ბანაკში დაბრუნება, არამედ პერმანენტულად ამ სივრცეში და ამ რობოტექნიკის სივრცეში მუშაობა და კარიერის ამ მიმართულებასთან დაკავშირება. რასაკობრივი კატეგორიისთვის არის ბანაკები თუ სხვადასხვა ბანაკს თავშოთ სხვადასხვა ასაკობრივი შეზღუდვა აქვს? ყველა ბანაკს თავისი დატვირთვა აქვს, ინარსობრივათაც და რა თქმა უნდა ასაკობრივი ჯგუფები სხვადასხვა არის. მოკლედ ჩამოგიტვლით, ანუ ანაკლიის შემთხვევაში ეს არის 14-18 წლის მოზარდებზე გადგმული ბანაკი. მოდი თანხმად, ანაკლიის პროფილი რა არის ამ შემთხვევაში? აქ ეს არც სპორტულია და არც შემეცნებითი, ეს არის ჩვეულებრივი ბანაკი, სადაც იკრიბებიან 14-დან 18 წლამდე მოზარდები, რომელსაც ხვალ უკვე ხსნით, ანუ ხვალ იწყება პირველი ნაკადის მიღება და გაგრძელდება 12 სექტემბრამდე, ანუ მთელი ზაფხულის განმავლობაში. ბანაკი უმასპინძლებს 3000-მდე მოსწავლეს. თვითო ბანაკი. ანაკლიის შემთხვევაში და ანაკლიაში ხვდებიან ბავშვები, ვისაც წაჩინებით აქვს სკოლაში სწავლის პროცესი წარმართული. ანუ ყველას არ შეუძლია ეს მოხდეს. სამწუხაროდ ანაკლიაში ყველა არ ხვდება, მაგრამ შესაბამისად სხვადასხვა პროფილურ ბანაკებში ასევე შერჩევის პრინციპი განსხვავებული არის. ანაკლიის შემთხვევაში ხვდებიან ესეთ გამორჩეული ბავშვები, ვისაც წაჩინებით აქვს სკოლაში ნასწავლი ამ წლის განმავლობაში, პლუს ხვდებიან ჩვენი თანამემავლები საზოგადოებრივიდან, ანუ დიასპორის წარმომადგენლები, ასევე სხვადასხვა სტრუქტურის თანამშრომლების შვილები, მაგალითად თავდაცვის სამინისტროს შეერაღებული ძალების საბრძოლო მოქმედებების შედეგად დაღუპული ან დასახიჩრებული მებრძოლი შვილები, იგივე იუსტიციის სამინისტროს პრევენციის წარმომადგენლები, ანუ ვისაც ოჯახში რაღაც გარკვეული სირთულეები აქვს და ასე შემდეგ. ანუ შემოადგენლობა უკვე ცნობილია იმ 3000 ბავშვის, რომელიც ახლა სექტემბრის 12-მდე დაისვენებს ბანაკში. ან წარჩინებულ ბავშვებთან ერთად იმ შემთხვევაში თუ სკოლაში რამდენიმე წარჩინებული და გამორჩეული მოსწავლე არის, უპირატესობა ეჩნება სოციალურად დაუცველს, იძულებით გადაადგილებულ პირს, ანუ ეს კრიტერიუმიც ერთ-ერთი განსაზღვრელი არის ამ ბანაკში მოხვედრის. სხვა საკავებრივ კატეგორიებზეც რომ თქვა, ანუ მანავის სპორტული ბანაკი, მანავის სპორტულ ბანაკზე ვისაუბრებ, სადაც 12-დან ასაკი, ანუ უფრო დაბალი არის ქვედა ზღვარი. არა, ამ შემთხვევაში ბანაკში ხვდებიან მცირე კონტინგენტიანი სკოლის მოსწავლეები, ანუ იქ სადაც ძალიან მცირე არის საშუალება დაცვენებულად წასვლის და ასე შემდეგ. აი ეს ძალიან მაინტერესებს, ევროპული სკოლის საზაფხულო ბანაკი, რას მოიცავს ზოგადად ეს ტერმინი ევროპული სკოლა? არის განსხვავებული ალბათ, ვიდრე ანაკლიაში დახვდებათ ბავშვებს გარემო, ხო? დიახ, ევროპული სკოლის ბანაკის შემთხვევა ასევე გამორჩეული არის. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის, რომ ბანაკი ხორციელდება ევროკავშირის წარმომადგენლობის ფინანსური მხარდაჭერით. ამ შემთხვევაში ბანაკში ქართველ მოსწავლე
სასწავლებთან ერთად მონაწილეობას ღებულობენ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან მონაწილეები და ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის ინტერესი ევროპასთან ინტეგრაციის მიმართულებით მოზარდებში, ასევე აქტუალურია და რა თქმა უნდა, ანუ ევროპული სკოლის ბანაკიც იმიტომ ქვია, რომ აქედან შემდგომ მოსწავლეები სწავლას აგრძელებენ ევროპულ სკოლაში. მე უნდა დავამატო, რომ ევროპული სკოლა ეს არის უშუალოდ ევროკავშირის ჩართულობით შექმნილი ინსტიტუცია და პრაქტიკულად ჩვენ ევროასოცირების ფარგლებში ვიწყებთ იმ ახალგაზრდების მომზადებას, რომლებსაც უკვე შეეძლებათ ევროკავშირის სტრუქტურებში ჩვეულებრივად დაიკავონ თანამდებობები. ამიტომ ჩვენი ევროინტეგრაციის პროცესი აი დღეს პრაქტიკულად იწყება ბანაკიდან, რომელიც შემდეგ გავრცელდება სკოლაში და ეს ადამიანი როცა დაამთავრებს სკოლას, იმ დროს ჩვენი სტატუსი ევროკავშირში უკვე ადეკვატური იქნება იმისათვის, რომ ადამიანები წავიდნენ და ევროკავშირში იმუშაონ. თუმცა სკოლაში გაგრძელდება ბოდიში ეს რამდენიმე დღის კურსი, რაც იქნება ბანაკში. ბანაკი უბრალოდ არის ინტეგრაციის პირველი ნაბიჯი, როდესაც ქართველი და უცხოელი ახალგაზრდები გაიცნობენ ერთმანეთს, გაუზიარებენ გამოცდილებას და მოემზადებიან იმის, რომ შემდგომში ამ სკოლაში ერთად ისწავლონ. ეს არის უბრალოდ ჩვენი სკოლაც უნდა უწყობდეს ხელს ალბათ, რომ ეს ინტეგრება ჩვენი ევროპული სკოლა ახლა ეს არის ორი წელი იქნება გარდამავალი ეტაპი და შემდეგ უკვე და ახალი შენობით, ახალი ინფრასტრუქტურით და სრულიად ახალი კონტინგენტით შეუდგება ფართომასშტაბიან მუშაობას ჩვენ მოამზადებთ მომავალ ევროჩინოვნიკებს. ძალიან კარგი. საკმაოდ ამბიციური განაცხადი არის. ბატონ თემურ, რომ დავაზუსტოთ, ბავშვები ვიციტო დაახლოებით ვინც იქნებიან ბანაკებში, შეუძლიათ თუ არა დავუშვათ ახლა ვინც ჩვენ გუყურებს, მათ სურვილი გაუჩნდათ და ჩაერთონ ან რომელიმე ბანაკში დაისვენონ? ბანაკების შერჩევის პროცესი ძირითადად გაზაფხულზე მიმდინარეობს და ახლა უკვე თუ დაკომპლექტებული არ არის, ძალიან ძნელია. არის დარჩენილი ადგილები თუ ახლა გაგუჭირდება რა გიგან? ახლა ანუ განუცხადდება შაურის ბანაკში სტუდენტებისთვის, დაიდება აპლიკაცია და ყველა მსურველს თავაზობთ მონაწილეობა მიიღოს. თუმცა მოსწავლეებისთვის ახლა უკვე დახურული არის, იმიტომ რომ გაზაფხულზე ხდება ამათი შერჩევა. ანუ მოსწავლეებმა უკვე დააგვიანეს, თუმცა მომავალი წელი არის ჯერ წინ. სტუდენტებს აქვს ამ ეტაპზე შესაძლებლობა და კიდევ ერთი საკითხი რომ დავაზუსტოთ, ეს არის სრულიად უფასო დასვენების შესაძლებლობა, ხო? რა თქმა უნდა. და შესაძლებელია არა ყოველას, არამედ მათთვის დაიმსახურა. მე პირადად ბანაკში არაერთხელ ვარ ნამყოფი და ვიცი რას ნიშნავს ბანაკი. თუნდაც არ მასწავლონ იქ არანაირი მეცნიერება, არ მაზიანო რაღაც კულტურას, თქვენ თავად თუ ხართ ნამყოფი ბანაკში, რომელიმე. რა თქმა უნდა, ბანაკში თუ არა ხარ ნამყოფი, ეს ნიშნავს, რომ ძალიან ბევრი რამ გაგარგული ურთიერთობებში, დამეგობრებაში, შეყვარებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დავაზუსტებ, ანუ ძალიან პრინციპულია ჩემთვის, რომ ყოველას ვუთხრათ, ასე არ არის, რომ მხოლოდ ისინი ხვდებიან, ვინც დაიმსახურა. ძალიან ბევრმა დაიმსახურა. ჩვენ ამ წელიწადს 10000 ბავშვის მიღება შეგვიძლია. მომდევნო წელს გავზდით ამ რაოდენობას და შევეცდებით, რომ უფრო და უფრო, ანუ თუ ვინმე არ მოხვდა ამ ბანაკში, ეს არ ნიშნავს, რომ მან არ დაიმსახურა. მაგრამ ვინც მოხვდა, მან ნამდვილად დაიმსახურა რაღაც მიზეზის გამო. თავარია მოემზადონ, იმეცადინონ, ისწავლონ და მომავალი წელი ეძლევათ მათ. სწავლა არა მარტო ბანაკში მოხვედრისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვაშენებთ განათლებაზე ორიენტირებულ ეკონომიკას და ამ ეკონომიკაში თვითრეალიზაციას, ღირსეული ადგილის დამკვიდრებას აუცილებლად სჭირდება სათანადო განათლება. ყველაზე მნიშვნელოვანი და რთული არის შერჩევა იმ ადამიანების, ვინც ხელმძღვანელობენ, ეგრეთ წოდებული ლიდერები ამ ბავშვებს. მე მომიწე არაერთ ქვეყანაში ამ მიმართულებით ყოფნა და სხვადასხვა ტრენინგები, ვორკშოპებს გადიანა. აი როგორ არ შეხთხომ ადამიანებს, რომელიც ეს არის პროცესი, რომლის ყველა დეტალსაც კი ჩვენ არ ვახმაურებთ, რადგან არის საკითხები, სადაც ვცდილობთ, რომ არ იყოს ინფორმირებული, ნაუშოთ დაინტერესებული პირი ყველა იმ ფილტრზე, რომლის გავლაც მოუწევს. თუმცა დეტალებზე ბატონი გიგა უფრო, ესე იგი ჩვენ გუშინ მოვრჩით ლიდერების გადარჩევის პროცესს. ლიდერების გადარჩევის პროცესი რამდენიმე ეტაპიანი გახდათ. პირველი ეტაპი გახდათ დოკუმენტალური ნაწილი, ანუ აპლიკაციების მიღება. მეორე ეტაპი გახდათ უკვე თეორიული ნაწილი, როდესაც სწავლება მიმდინარეობდა კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში და მესამე ეტაპი გახდათ პრაქტიკული ნაწილი, ანუ გადარჩევის ეტაპების მიხედვით შეირჩა 200-მდე ანუ ლიდერობის კანდიდატი, ვინც პრაქტიკულად გაიარა მეცადინეობა და ამ კანდიდატებიდან კიდევ მოხდა გამოხშირვა და შეირჩა ასე. ამ პროცესში ვაკვირდებით ჩვენ ადამიანებს და
უყურებთ რამდენად ისინი არიან ადამიანები, რომლებიც არიან პასუხისგებლები ახალგაზრდების მოსწავლეების უსაფრთხოებაზე მათ გადან ყველაფერზე. მოთხოვნები არის ძალიან მაღალი. დიახ, მოთხოვნები მკაცრია, მოთხოვნები მაღალია, სტანდარტები შესაბამისად გაწერილია. როგორც ანუ პრაქტიკული მიმართულება სასწავლო პროცესის შესაბამისი მოდულების მიხედვით ხორციელდება, ასევე თეორიული ნაწილიც და ვფიქრობ, ანუ ძალიან საინტერესო პროცესია თვითონ ეს პროცესი, მომზადების პროცესი, ძალიან ბევრი ახალგაზრდას ეძლევა საზაფხულო დასაქმების შესაძლებლობა, თავისთავად ეს ასევე წამახალისებელი ფორმა არის იმ ახალგაზრდებისთვის, ვინც ლიდერებად მოდის სამუშაოდ. ძალიან კარგი მაგალითია მათთვის, ვისაც აქვს საშუალება რომ ზაფხულობით წაიმუშაოს და თავისი შემოსავალი ქონდეს. დიახ, და წლის განმავლობაში ესე იგი ლიდერად იმუშავებს დაახლოებით 300 ახალგაზრდა ჩვენს ბანაკებში. დიახ. ეს რა ასაკის ადამიანები არიან ალბათ, მშობლები, რომლებიც უშვებენ ბავშვებს ბანაკებში, მათთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება. ესე იგი ლიდერების ასაკობრივი კრიტერიუმი განსაზღვრულია 18-დან 30 წლამდე, ანუ თვითონაც ახალგაზრდა და კრეატიული უნდა იყოს და შესაბამისად შესაძლებლობა ენერგიული ახალგაზრდა და კრეატიული 30 წლებით ადამიანები. და მაგრამ ალბათ უფრო ასაკობრივად მიახლოებული რომ ანუ კომუნიკაცია გაუადგინეს, ეს არის კრიტერიუმი. და ანუ ჩვენ დადგენილი გვაქვს რომ 24 კაციან ჯგუფზე, ანუ ადამიანთა ჯგუფზე მუშაობს ორი ლიდერი სქესთა ბალანსის დაცვით, ანუ ჯგუფშიც სქესთა ბალანსი დაცულია, შედგება 12 გოგონასაგან და 12 ვაჟისაგან და თითოეულს ყავს ერთი ხელმძღვანელი პირი, ლიდერი, რომელიც მთელი ბანაკის განმავლობაში მოგვეთ მათთან ერთად არის. რა თქმა უნდა, ასევე ყველაფერს ახორციელებს სტაფი, ანუ ბანაკების მენეჯმენტი ლიდერებთან ერთად. ეს არის შერწმული ღონისძიებები, შერწმული მოქმედებები, ძალიან საინტერესო, ასევე საინტერესო როგორც ბატონმა თემურმა ბძანა საგანმანათლებო მიმართულებით, ასევე საინტერესო კულტურული მიმართულებებით, სპორტული, რა ვიცი, სპორტული რა თქმა უნდა, თქვენ და ყველა ახალგაზრდას, რომელიც მიიღებს მონაწილეობას ამ საზაფხულო ძალიან კარგ დასვენების პროცესში, ბანაკში წამოვა და მათთვის გარდა იმისა, რომ ნუ იმ სიკეთებს მიიღებს, რაზეც თქვენ საუბრობდით, ცხოვრებისეული გამოცდილება და თავგადასავალი იქნება იმედი. კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ, მოკლედ 12 სექტემბრამდე ძალიან კარგი დასვენება გელით მათ, ვინც მოხდით ბანაკში დასასვენებლად. დღეს საღამოს 10 საათზე იმედი